გამარჯობა ჩემო კარგებო, მოგესალმებით გოგოებო და ბიჭებო ჩემ არხზე, მოგესალმებით მუდმივო მაყურებელო. უღრმესი მადლობა ყველას ტრადიციულად. Მინდა გითხრათ კომენტარებისთვის, გამოხმაურებისთვის, თანადგომისთვის. Მოგესალმებით სტუმრებო, გამოიწერეთ არხი. Მოგწერეთ სურვილები, შემოთავაზებები. Ამისთვის არხზე მოძებნით ვიდეოს სურვილების დღიური, სადაც შეგიძლიათ თქვენი თქვენთვის საინტერესო თემებზე დაწეროთ. ჩემთვის უფრო მარტივია იმ ვიდეოს ქვეშ მოძებნა. Რაც შეეხება თანამშრომლების პირობებს, ну იძულებული ვარ რომ ყოველი ვიდეოს დასაწყისში ალბათ ამის მერე გავაჟღერო. Პირობები მითითებული იქნება ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში, თუ ესეც არ იქნება საკმარისი, დავწერ პირველივე მიმაგრებულ კომენტარში და ნახავთ რა პირობებით შეგიძლიათ ჩემთან პირად კონსულტაციაზე მოხვედრა. Ასევე მინდა ისევ გთხოვოთ და გაგიმეოროთ, ვისაც პირადი კონსულტაცია გსურთ, მომართოთ მესიჯით, ნუ დარეკავთ, ვეღარ იმაშვები ხოლმე, უბრალოდ ფიზიკურად ვერ ვასწრებ ამდენ ზარებზე პასუხისგაცემას. Დატოვეთ მესიჯი და პირველივე შესაძლებლობისას დაგიკავშირდებით. Დღეს რაც შეეხება გაშლას, გვექნება ორ ვარიანტზე ასეთი თემა. Ფიქრობ ძალიან დიდ დროს არ წაიღებს ერთი ვარიანტი და შევეცდები ორი ვარიანტი გავაკეთო. Თემა იყო მოთხოვნა ესეთი სურვილების დღეურში, კრაშზე, როგორც ახლა დღეს ახალგაზრდები ამბობენ. Მართალია ესეც ბარბარიზმია, მაგრამ რა უქნათ, სხვა გამოსავალი არა გაქვთ, უნდა გავაჟღერო ის, რასაც ბავშვები მოითხოვენ. Ну, ან ჩვენი უფრო ასაკიანებისთვის ეს სიტყვა რა თქმა უნდა უცხოა. Ну, ეს შეეხება გაუმხელელ სიყვარულს, პლატონურ სიყვარულს. Და ვნახოთ, გაშლაში იქნება ესეთი საკითხები, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინიშნება, როგორ იცნობთ, საიდან იცნობთ ერთმანეთს, ან რა სიტუაციაში იმყოფებით, რა შეხების წერტილი გაგაჩნიათ ამ ადამიანთან, რომელსაც თქვენ გრძნობას ვერ უმხელთ, და მერე ვნახავთ ამ ადამიანს, საერთოდ აი როგორ შეხედულება აქვს თქვენზე, როგორ გიყურებთ, რანაირად აღიქვავთ და თუ გააჩნია რაიმე გრძნობა და თუ აღმოჩნდა რომ თვითონაც რაღაცა გრძნობა გააჩნია თქვენს მიმართ, ვნახავთ გადავა თუ არა მოქმედებებზე. მაშასე ჩემო კარგებო, დავიწყებ პირველი ვარიანტით. Რა თქმა უნდა, მილაგია წინ სხვადასხვა დასტები, თუ საჭირო იქნება გამოვიყენებ იმ დასტებსაც. პირველ რიგში ვნახოთ აბა რა სიტუაციაში იმყოფებით, ვისაც ესეთი ტრფობის ობიექტი ყავთ და ვერ ახერხებთ თქვენ პირველი ნაბიჯის გადადგმას და არ იცით რამე საპასუხო გრძნობა აქვს თუ არა ამ ადამიანს თქვენს მიმართ. Ნახოთ მინიშნებები. Ნახოთ საიდან როგორ იცნობთ ერთმანეთს. Რა ხდება თქვენს გარშემო. Პატარა პაუზას ავიღებ, ძვირფასებ, რომ სრულად აღვიქვა სურათი, რასაც აქ ხედავ. Ну, თქვენი სიტუაცია ესეთი ამ მომენტში. Მე ახლა ამას აღწერ თქვენი თვალით, რა თქმა უნდა, რომ ამოიცნოთ საკუთარი თავი. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ადამიანი
verkhe davt ver gamchnevt titkos ragatsa baushurat ktulit sheileba asakshi martlats iqos svaoba magram tundats shesaperisi asakis iqot im trpobis obiektan titkos ais baushurat agikvav tken da es tkeni fikrebia tken fikrobt rom ver gamchnevt magram zalyan zalyan Gizi dau te sa adamiani, ai magnitivit gizi dau, titkos tavs vererevit, tavs zalas verat antro, am adamianzi are pikrunut, upro nu zalian didi albatoba, da, albat 90% imis khares vikhrebi ro es aris samsakhurebrivi romani, ase vtkvat tsalmkhrivi, am adamiantan gakavshirebt samsakhuri Nu sam sa huși, șeileba beurirame, movi azurut, șeileba mușa obde tertida igive, da se se buleba și an teritoria ze sadra tahlos, an tkengice ude tmis sa mușa oze rame sa hit ragacis gamu misula, an sadamianim še modio des tkentan sam sa huși, magal tata ecuela ze banalur suit, e sadrac magazie și mușa obtan market și an savacero center și de sadamiani aris kshiri. Stumari, ase vtkvat, im tkven samushao obiektze, an pirikit aris, an sulat sheileba ertat mushaobdet. Eseti albatobats aris, ar aris gamoricxuli, kide ra minishneba sheileba. Amovikitxo, modi shevekitxebi, ai adamiani rogoria, titon pironulat, an garegnulat, ron rame minishneba miigot. Rogoria tkveni trpobis obiekti. Ძალიან ძალიან დიდი ადამიანი, ალბათობა ეს ადამიანი იყოს ფორმიანი, როგორც ვეძახით ხოლმე. Nu, ყველაზე დიდი პროცენტია იმის, რომ იყოს ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელი, ძალიან დიდი პროცენტია ამის. Არის ძალიან გულკეთილი, თბილი, საერთოდ აი ადამიანებთან დამოკიდებულებაში ძალიან წესიერი. Albat ეს იყო მიზეზი, რომ ასე ძალიან მოიხიბლეთ ამ ადამიანით. Კიდევ რა შემიძლია ვთქვა? Ну, გეუბნებით, არის ძალიან მოსიყვარულე თბილი ადამიანი. Აი, ადამიანი, რომელსაც შეიძლება ну, ყველა და ყველაფერი უყვარდეს. Ოქროს გული აქვს, რომ იტყვიან ესეთი ადამიანია. Ამასთან ერთად შეიძლება ძალიან მურწმუნეც იყოს, აქ ამოგვივი და მოძღვარი. Შეიძლება ძალიან მორწმუნე იყოს, ტრადიციების ძალიან პატივისმცემელი, განათლებაზეც მიუთითებს, რა თქმა უნდა, აქ მითუმეტეს პროფესიასაც ხედავთ, რომ რაღაცა შეიძლება ძალოვან სტრუქტურებში მუშაობდეს, იყოს პოლიციელი, გამომძიებელი, ასე შემდეგ, ან სადღაც სასამართლოში მუშაობდეს. Ну, ეს ყველაზე დიდი პროცენტი ვიხრები ძალოვანი სტრუქტურებისგან, მაგრამ არ არის გამორიცხული სხვა სამუშაო იქიდან გამომდინარე ამოსავალი წერტილი იყოს თქვენთვის მინიშნება ფორმა ადამიანი რომელიც ფორმას ატარებს ექიმიც ფორმას ატარებენ დაცვის სამსახურის თანამშრომლები და ასე შემდეგ თქვენ სიტუაციას მოარგებთ რა თქმა უნდა მაგრამ ყველაზე მთავარი მინიშნება არის რომ ეს ადამიანი არის ძალიან კეთილი ძალიან გულთბილი ძალიან მოსიყვარულე ტრადიციების ძალიან პატივისმცემელი განათლება ხო რა თქმა უნდა განათლებაზეც მიუთითებს მოძღვარი ნახოთ ეხლა თქვენ როგორი ხართ ამის თვალში Modi ჯერ ესე ვკითხავ, აი თქვენ კი ესე აღიქვავთ, მე ახლა აი ეს წინაპირობა, რაც მოუყევი და მინიშნებას რასაც ვაკეთებ, ეს თქვენთვის არის მინიშნება, ანუ თქვენი თვალით დანახული ადამიანი.
Vizahi Holmero, mocle concretul kit hoebze gauze pasuhi, magram romodis informația, dar romodis ragața kit hoebi, așemilia guerdi, auaru, mi toga modis cum e ce mi gașele bizalia, niste hangrzli vida, sigur mi se uli. Modi, cuenki e se avi cu autam adamien, se stcoeni se hedule, ba magram sinam dule și ari, se seti cargi, ketili, da musicuarule, rogor stcoeni hedal, te stcoeni toalitari stanahul, nahot sinam dule și rogoria e sa adamiani. Anis ძალიან მიზან დასახული, აქტიური, რაღაც მომენტებში შეიძლება იყოს ხისტი, ის რაც თქვენ არის თემას ვიძახი, აი სინამდვილეში როგორია ეს ადამიანი. Იყოს შეიძლება ძალიან ხისტი, რაღაც მომენტებში, მომენტებში ახასიათებდეს გულჩათხრობილობა და არ იყოს ისეთი გახსნილი როგორც თქვა თქვენ ფიქრობთ და სადღაც მომენტებში გულჩათხრობილობა ქონდა რაღაცა თითქოს მელანქოლიაში გადადიოდეს ამისი ხასიათი ცოტა არის როგორც თქვი ძალიან ეს მოძღვარი ძალიან კარგი მინიშნება იყო და ეს კარტები ცეპასუხება არის ძალიან განათლებული მრავალხრივ intelectuali, ასე ვთქვათ, რაცაც ვთქვათ საქმეს აკეთებს და რაც იცის, იმაში არის ოსტატი. Შეიძლება იყოს კიდევ ცოტა манипуляტორიც, ძალიან კარგად იცოდეს ადამიანების ზემოქმედება, იყოს კარგი ფსიქოლოგი, იცოდეს ну сайдан да როგორ გამოიყენოს ადამიანი და რა აი სუსტი წერტილი დაიჭიროს დააჭიროს იმას მაგები საერთოდ როგორ ყოველთვის მაგი პირველ რიგში манипуляტორს მიუთითებს და რა თქმა უნდა ოსტატს თავის საქმის ძალიან ასე ვთქვათ კომფორტს და კარგ ცხოვრებას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს, უყვარს ყველაფერი საუკეთესო, არის ძალიან დაკვირვებული. Სხვა ისეთი რო გითხრათ, რომ რაღაცა ცუდი თვისება მე ვერ დავინახე ამ ადამიანში, მომენტებში აი შეიძლება იყოს ხისტი, მელანქოლიური და დიდი ალბათობაც არის იმისი, რომ შეიძლება ეს манипуляტორიც იყოს. Ადამიანის ფსიქოლოგია ძალიან კარგად არის იცოდეს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ცუდად იყენებს ამ თავის ტალანტს, ასე ვთქვათ. Კარგით, ახლა ვკითხოთ კარტებს თქვენ როგორ აღგიქვათ. Მოდი ამისთვის სხვა დასტას ავიღებ, რომ კარტები არ დაგვაკლდეს და იყოს სრული დასტა. Თქვენ როგორი ხართ მის თვალში დღესდღეობით? Როგორ აღგიქვათ? Ნახოთ. Რა წარმოდგენა აქვს თქვენზე? Ჩემო კარგებო, რა გითხრათ, ახლა თქვენ მის თვალში ხართ ძალიან მიმზიდველი თვალში საცემი ადამიანი, აი ფიზიკურად ახლა უფრო ფიქრობ გოგორებზე აქ ლაპარაკი მზე
მოგეხსენებათ ყველაფერს კარგს ნიშნავს და ყველაფერს ლამას აღიქვავთ როგორც ლამას როგორც მხიარულს ნათელ ადამიანს რასაც ჰქვია ძალიან აქტიურს ფიქრობს რომ ძალიან აქტიური ხართ ფიქრობს რომ ძალიან დამოუკიდებელი ადამიანი ხართ შეიძლება ცოტა ფიქრობდეს რომ ცოტა ბავშვი აქ მზეს ხედავთ აქ ბავშვიც არის მზეზე და ხანდახან ცოტა ეგოიზმსაც ნიშნავს ამისთვის თქვენ უფრო აი შეიძლება ეხმაურება აი ამის რომ ბავშვურად აღიქვავს და აქ კიდევ ერთი კარტი მიდასტურებს ალბათ თქვენი ინტუიციურად ხვდებით რომ ეს არ აღიქვავთ როგორც ეს დასრულ დიდ ადამიანს მიუხედავად იმისა რა ასაკისაც არ უნდა იყოთ ფიქრობს რომ ცოტა მეოცნებეც ხართ ან შეიძლება საქმიანობიდან გამომდინარე ფიქრობდეს რომ ძალიან ნიჭიერი ადამიანი ხართ თუ რაიმე ხელოვნებასთან გაქვთ საქმე და ან ხატვა შეიძლება იყოს, დიზაინი შეიძლება იყოს, რაღაცა ისეთი, რასაც ნუ ლიტერატურა და ასე შემდეგ, მუსიკა, რასაც ხელოვნებასთან აქვს საქმე, თუ ეს რამე არის თქვენში და ამ ადამიანს დაფიქსირებული აქვს რაღაცა ეს თქვენი ტალანტი, ამასაც ფიქრობს, რომ ძალიან ნიჭიერი ხართ. კიდე რას ფიქრობს? საერთოდ რას ფიქრობს თქვენზე? აი საერთოდ ეს როგორ აღიქვავთ ეს ნახეთ, ეხა რას ფიქრობს თქვენზე ზოგადად? Ну ай маги ისე ამოგვივიდა. მინიშნება თავიდანვე იყო შეიძლება ამ ადამიანის ცხოვრებაში არ ვიცი რამდენად ხართ ინფორმირებული ორი ვარიანტია შეიძლება ყოფილიყო მის ცხოვრებაში ქალი შეიძლება არის განქორწინებული და აქ არ მაქვს ისეთ სასიყვარულო ურთიერთობაზე ლაპარაკი რადგან იმპერატრიცა ამოდის იმპერატრიცა ან კანონიერ ცოლს ნიშნავს და ან უკვე უფროსთაობას მდედრობით ისქესის ოჯახში ფიქრობ რომ ფიქრობს ეს ადამიანი რომ ერთხელ შეიძლება ქონდა ესეთი სიტუაცია და რაღაც ძიმედ გადაიტანა და გამოსულია რაიმე ურთიერთობიდან ეს ერთი ვარიანტი რაც შემილია ამოვიკითხო რომ მის წარსულში იყო რაღაცა ესეთი ურთიერთობა თითქოს წარმატებული თითქოს იდეალური მეუღლე ან ესეთი კარგი ოჯახი შექმნა და ეს მიზეზებს ახლა აქ არ ვკითხულობთ რატო და რისთვის მოუხდა დატოვება ამ ყველაფრის მიტოვება რაღაც რიგი მიზეზების გამო ეს ერთი ვარიანტია და ამიტომ შეიძლება თავს იკავებდეს რაღაცა თქვენს მიმართ აქტივობისკენ და გამომჟღავნებისკენ მეორე ვარიანტი რომ ფიქრობს ხართ ძალიან ძლიერი წარმატებული შეიძლება მატერიალურად უფრო მყარად იდგეთ ფეხზე და გამარჯვებული ცხოვრებაში გამარჯვებული ადამიანის სტატუსი გაქვთ მის თვალში ეს უფრო დიდი ალბათობა ვეკითხებით თქვენზე რას ფიქრობს და ამის გამო შეიძლება კონდეს რაღაცა რიდი, რაღაცა ისეთი დამოკიდებულება, მოწიწება, რომ თქვათ, ფიქრობდეს, რომ თქვენ შეიძლება არ ჩათვალოთ ის შესაფერის წვილად. მაგრამ აქვს ინტერესი, აქვს ესეთი მიზიდულობა, ემოციებსაც ხედავთ, მაგრამ ძალიან ისე მტკიცე ხელით მართავს ამ ყველაფერს. აი მანიპულაცია რაც ამოვიდა რო არის მანიპულატორი, მაგრამ აქაც არ ჩანს რომ ეს ცუდი გაგებით მანიპულატორია, ნუ შეუძლია თავისი ემოციების, თავისი გრძნობების, საქციელების მართვა, კონტროლი.
Dar agat titko sa aiam toal sazrisi tu pro picropsrom შეიძლება შესაფერისი წვილი არ იყოს თქვენთვის და არ დგავდეს ნაბიჯებს, ან აკონტროლებდეს სიტუაციას და აკვირდებდეს სიტუაციას. Აი, როგორც ქალზე რას ფიქრობს, როგორც ქალზე. Ფიქრობს, რომ თქვენ არ ხართ ის ადამიანი, რომელთანაც უბრალოდ შეიძლება დრო ატაროს, რომელთანაც შეიძლება ქონდეს უბრალოდ ესეთი სასიყვარულო თავგადასავალი და ამისგან შორს დგას. Ფიქრობს, რომ აი, როგორც ქალს აღგიქვავთ, ქალს, რომელიც არის ოჯახისთვის, ქალი, რომელსაც შეუძლია მისცეს შვილები, აჩუქო შვილები, მაგრამ რატომღაც ძალიან, ნუ ესეთი შიშები აქვს და სტრესი აქვს, ალბათ აქედან გამომდინარე უკვე ამის პასუხს ვიღებთ, თითქოს რაც ამოვიდა აქ იმპერატრიცა და ცეცხლის ექვსიანი. Იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ ხედავთ უფრო წარმატებულად, უფრო ძლიერად, ეკონომიურად უფრო მყარად დგართ ფეხზე და შეიძლება ფიქრობდეს, რომ ეს ქალი მე არ მიმიღებს, ეს ქალი ზედარ შემომხედავს ანასე და ანისე. Რაღაც ისეთი მსგავსი ფიქრები აქვს. ძალიან განიცდის, ნერვიულობს. Ფიქრობს, რომ ხართ ძალიან საყვარელი, ძალიან თბილი, გულჩვილი, კეთილი. Ну, როგორც საყვარელ ქალს თითქოს ისე აღგიქვავთ. Კარგი, მაშინ მე ახლა ავიღებ ამ ორაკულს, რომელსაც ადამიანის გრძნობებზე და ფიქრებზე ვიყენებ ამ კითხვებზე. Კიდევ ერთხელ შევეკითხები, კიდე რას ფიქრობთ თქვენზე? Ну, ай, კიდე მეტი რაღა უნდა ამოვიდეს ამ ადამიანის ფიქრებში. თქვენ ხართ ვარსკვლავი, ბრწყინვალე ვარსკვლავი, რომლის მიწვდომაც თითქოს ძნელია. Ай, ადამიანის წვდება ცდილობს ის ვარსკვლავი ჩამოხსნას ციდან. ხედავთ, როგორც სასურველს, საოცნებოს, იდეალურს, თქვენ მის თვალში ვარსკვლავი ხართ. Და აქედან გამომდინარე ეს ფიქრები ზუსტად, აი იგივე მეორდება, რამდენი დასტაც არ უნდა ავიღო, იგივე მეორდება. აქედან გამომდინარე, აი დინებას მიანდო სიტუაცია, რა იქნებაო, როგორ იქნებაო იმის მიხედვით, თითქოს აი დანებდა რა, ბედს რო დანებდება ადამიანი და მოსახდენი მაინც მოხდებაო, დინებას მიანდო თავისი თავი, ეს ყველაფერი და ელოდება როგორ განვითარდება მოვლენები. აი, გრძნობა თუ აქვს თქვენს მიმართ, რას გრძნობს? Ну, აკონტროლებს, ყველანაირად აკონტროლებს ამ გრძნობებს, ყველანაირად იმაშვება. Ай, ცდილობს შებოჭოს და არ გამოხატოს ემოციები. Აქვს ძალიან თბილი, ძალიან გულწრფელი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Და აი თითქოს აი შეხედეთ ამ ორაკულზე, ნახავთ ძალიან კარგად გადმოსცემს ემოციებს, აი ელოდება ბიჭი, როდის აქ თურქულად აწერია ბალშლამაკ, პატიებას ნიშნავს, მაგრამ აქ მოდის სხვა ემოცია, ხა როგორც პატიებაზე არ არის ლაპარაკი, არის იმაზე ლაპარაკი, მოტრიალდება თუ არა ჩემ მხარეს, შემომხედავს თუ არა, საპასუხო გრძნობა ექნება თუ არა. Ай, რაღაცა მსგავსი ემოციები აქვს, აქვს ძალიან სუფთა გულწრფელი ემოცია და გრძნობა თქვენს მიმართ, აქვს ძალიან დიდი ნდობა,
Magram Rogorț, Hedau, Tan Imperatrița Teamodi Hartak, Imperatrița Rogorț, Imperator Ridic, Hauba Zemiu, Titeps Adamiezi și Eleba Sulac, Asakšitski, Ios Hauba, Ios Materialur, Mdgomare Obaši, Hauba, Socialur, Mdgomare Obaši, da, Amizgamu, Elanaira Tika, Webs, Tauses Adamiani. Da, nu arăris că muritul lui Marcel Asakšić, i-o seriozul lui Tchau, Tchau, bat, Quenșori, Sim Hritro, Bici, i-o, mama Kaci, i-o, Quenze, Upro, Semitoru, Aerti, Ori, Samgana, Movida, Sadgazro, Baușa, Targi, Quaut, Quen. Da, Amis Kamu, i-o, web, școala Nairat, Tausta, Echla, Minda. Este asta, i-o, Ševavso. Dacă îți trebuie mizeze bine, mișe să hai tu rătă, ai concretul atunci titcum este mireț pasul, ma gram ramu de nimic arte, tici de minda dava dasturo, es picri da, es răt stavi năxero rătă, ar gaus nabi jeps rătă, ar acti urup, zraris mizezi, knep schwa mizezi, apus kide rame rătă. Arvici, gogone, bo, tkvera poziția giceria, gicavia, tim adgil, sim samsahurs, jakatski de konkretul, samsahurs mi utiteps. Arvici, nu, ajak, zalien, beuri, șeileba, ragat, șeileba, agmočtes, mizezi, șeileba, ikos, tkvat, bolos da bolos, tkveni, kot, iseti, zlieri, ojahis, materialurat, zalien, zlieri, ojahis, armomad geneli. Შეიძლება მუშაობდეს ბოლო-ბოლო ისეთ ადგილას, რაც ნუ იქ უფროსი იყოს мама თქვენი, შეფი იყოს мама თქვენი, ან დედა, ან ვიღაც ნათესავები, რაღაც აი ესეთ სიტუაცია შეიძლება იყოს. Შეიძლება უბრალოდ არის ისეთი სიტუაცია, რომ თვითონ სამსახურის დაკარგვის შიშიც აქვს. Ro gamjghavnus es isan ragats ak zalian iseti radikalur svaobaze gvak laparaki rats tken shoris ari titkos upskruli vite dgas ra es svaoba da fikrobs ro arasorat sheileba iqos gagebuli misi es grdznoba emotsia da aks shishi samsakhuris dakargvisats an sheileba ertat mushaobdet da tken samsakhurshi za kategoriulat ikrzalebodes tanamshromleb shoris raime sakhis urtiertoba. Acces mizezebi. Cargi mașin, kide verticit, raunda, i-o de tamada mi-a nișe sa hep, tkwen, da mereu nahot mokme de bebi, tu gadat gaus, gadmut gaus, tkwen, skera imena bic. Raunda, i-o de tamada mi-a nișe sa hep. Ერთი წამით გოგონებო აქ ორაზროვანი საკითხი აქ ორაზროვანი პასუხია და მინდა კარგად გავერკვიო. Აქ კიდევ არის ერთი ნიუანსი ჩემოკარგებო ამ ადამიანს. Acus ragaț garcoeuli, valde, bule, bai ragaț, titit cos, tamoki de bule, avigaț adamian, zavigaț adamian, tanurtir, tobaze, stilop, nu, maximalurat, mi-o informația, vechit, hebir, adamogor, vinarie, sadamian, nimito, nu, ma, concretulat, șeleba, sa se parul urtir, tobaze, arci, cos, la para, că magram, șeleba, ariski, devați, vigața. Mis ცხოვრებაში, მაგრამ ეს არ არის კანონიერი ცოლი, ეს არ არის მისი შვილების დედა და რაღაც ისეთი სერიოზული ურთიერთობა, აქ უფრო სხვა ურთიერთობაზეა ლაპარაკი, თუ არსებობს ქალი მის ცხოვრებაში, ეს არის მხოლოდ ინტიმური პარტნიორი, აი ესე ვიტყვი.
შეიძლება ერთჯერ ხეს ცხოვრობდნენ, მაგრამ ეს კიდევ ვიძახი არ არის კანონიერი ცოლი, არის კიდევ ალბათობა, რომ ოჯახში, აი თვითონ სახლზე, სადაც ცხოვრობს, იქ იყოს ვიღაც ადამიანზე რაღაცით დამოკიდებული, რომელიც ხელფეხს უკრავს, თითქოს ელოდება, როდის მოგვარდება ეს პრობლემები, როდის გამოვა აი ამ სიტუაციიდან და გამოსავალს ეძებს და ელოდება რაღაც მოლოდინში არის, თითქოს რაღაც დახმარების მოლოდინში არის. აქ შეიძლება იყოს კიდევ ისეთ ადამიანზე ლაპარაკი, ვისაც თვითონ ამ ადამიანს, ამ თქვენი ტრფობის ობიექტის დახმარება სჭირდება, მწოლი არის ადამიანი, რომელიც გამოჯამთოლების მოლოდინშია და აი ამ პრობლემებზეა დამოკიდებული, აი ამ ადამიანზეა დამოკიდებული და რაღაცა ცოტა არ იყოს რთულ მდგომარეობაში. აი ორი ვარიანტია, ხო გეუბნებით, ან ყავს ვიღაცა ქალი მანდილოსანი, მაგრამ აქ არ არის სერიოზულ გრძნობაზე და ესეთ სერიოზულ ურთიერთობაზე ლაპარაკი, არის ინტიმ პარტნიორი, ან ყავს ისეთი ადამიანი, სადაც თვითონ ცხოვრობს, არის ისეთი ადამიანი, ვინც ამის დახმარებას საჭიროებს, ამის მხარში დგომას საჭიროებს და ამის გამო ხელფეხ შეკრულია თითქოს, მაგრამ ელოდება ვიღაცისგან დახმარებას, რაღაცა გზალზეა ლაპარაკი, არც შორი გზიდან ელოდება ვიღაცას, თუ შეიძლება თვითონ ფიქრობდეს შორ გზაზე წასვლას, ეს გზა არის დამოკიდებული ახალ შანსებზე, მატერიალურ კეთილდღეობაზე, ძალიან დიდი წარმატების და ბედნიერების მომტანია ეს გზა ამ ადამიანისთვის, ფიქრობს ამ გზაზე, ფიქრობს, რომ ვიღაც დაეხმარება, ან შეიძლება შორ გზაზე გზიდან დაეხმარება ვიღაცა მატერიალურად, ან ბოლო-ბოლო შეიძლება დაბრუნდეს ის ადამიანი და ეს ამ სიტუაციიდან თავი გაითავისუფლოს. თუ ესეთი ვარიანტი არ აქვს, მაშინ თვითონ ფიქრობს სადღაც შორს გზაზე წასვლაზე. აი ეს არის ის, რაც თქვენ უნდა იცოდეთ ამ ადამიანის შესახებ. და დაუსვათ კიდევ ერთი კითხვა, ბოლო კითხვა უკვე ამ გაშლაში, პირველ ვარიანტში. ახლა მომავალში, ავი, ნუ ვადა თქვენ თვითონ ჩაიფიქრეთ, რა თქმა უნდა, აი ვიდეოს ყურებიდან არის მოქმედი ეს გაშლა და რა იმ დროიდან, რა დროსაც მე დავდებ YouTube არხზე და რა დროსაც არის ჩაწერილი, თქვენთვის არის მნიშვნელოვანი ის მომენტი, რა მომენტშიც ნახავთ და ჩაიფიქრეთ ვადა, ნუ ჩაიფიქრებთ 2-3 თვეზე მეტ ვადას, ნუ მაქსიმუმი, შეიძლება მაქსიმუმი 6 თვე ჩაიფიქროთ, შევეცდები კიდევ მაქსიმალურად რეჟიმში მოვიყვანო ჩემი ცხოვრება, მოვაწესრიგო ჩემი რეჟიმი და უფრო მეტი ვიდეო ჩავწერო ხოლმე და რა თქმა უნდა თემებიც განმეორდება. ვკითხოთ ახლა ეს ვადა ჩაიფიქრეთ და იქნება თუ არა ამ ადამიანის მხრიდან გარკვეული ნაბიჯები. გადავა თუ არა მოქმედებაზე. ერთი წამით ჩემოკარგებო, ეს მანიპულატორი ვინ არის, ეს მინდა გავხსნა. აი სიტუაცია, რაც ცოტა ხნის წინ აღწერე, რა უნდა იცოდეთ ამ ადამიანის შესახებ, თქო. აი სიტუაცია ბორკავს, მანიპულაცია არის ვიღაცა ქალის მხრიდან. უნდა ნაბიჯების გადმოდგა, აი ვეკითხებით, იმ გადმოდგავს თუ არა თქვენსკენ ნაბიჯებს, იქნება თუ არა აქტიური მოქმედება, მაგრამ არის მანიპულაციის მსხვერპლი, არ ვიცი რანაირად ამანიპულირებს ეს ქალი, რითი ემუქრება.
Nu, ეს ადამიანი უკვე ძალიან მძიმე ტვირთად იქცა თქვენი თაყვანისმცემის ობიექტისთვის ძალიან მძიმე ტვირთად იქცა. Თან თითქოს ეცოდება მარტო დატოვება ამ ადამიანის. Ai manipulații sașuale, acaveps, ambiți, ic s-a dat saris. Unda actiuri, mukme de bisken, gada sula, unda ragața gamoastorus, tavi score, bași, șeik nas, girseuli, pirobebi. Țin caiții o score, bași, aps molodini, aps imis imedirum. Ertresat იქნება როგორ გითხრათ გახდეს თქვენი შესაფერისი თქვენი საკადრისი რო აქვს თითქოს ეს კომპლექსივი თა ეს რაღაცა მთელ გაშლას ხაზად გაზდევდა ესე რომ თქვენ სხვა ძალიან წარმატებულად და ვარსკვლავად აღიქვავთ და უნდა რომ გახდეს თქვენი საკადრისი და შესაფერისი მაგრამ აი ამ ქალის გამო ახელფეხ დაბურკილი და ეს რო გითხრათ რომ ეს ქალი აი თან წოლი წოლი არის ესე ლოგინი იმაშვება აქ აქვს მანიპულაციებს ადგილი Arian este ti categoria შეიძლება ვინ არის ეს ქალი აი კონკრეტულად არ მაჩვენებს არაფერ არ მაჩვენებს კონკრეტულად აქ სასიყვარულო ურთიერთობაზე ალაპარაკი თუ რაღაც ნათესაურ კავშირზე კიდევ ეკითხები ვინ არის ეს ქალი Nu ეს ქალი დიდი ალბათობით რაკი ამოვიდა იმპერატორი აქ კიდე ამოდის პაჟი ამოდის მეფე ნუ ეს ქალი არის დიდი ალბათობით ნათესავი არიან ესეთი მანიპულატორი დედები ბებიები ნუ ძალიან ეგოისტები თქვათ ან დები და უფრო ფიქრობ რომ უფრო ასა უფრო სიასაკის წარმომადგენელი უნდა იყოს რომელიც თავს აცოდებს თავ იმაშვება თამაშობს ამის ემოციებზე და წესიერებაზე რომ აი ცუდა თავარ ესე ვარ ისე ვარ ნუ არ უჩი რა შეაწყობს ამ ქალს ესეთი თამაში და მანიპულაციები და ამის გამო აი ამასაც სინდისი აწუხებს ვერტოვებს თითქოს ამ ადამიანს იმიტომ რომ აი იტყვით ჩემთა რა შუაშიაო მაგრამ ალბათ არა აქვს იმ ოჯახში თქვათ იმ იქ სადაც ეს ადამიანი ეს მანიპულატორი ქალბატონი ცხოვრობს არა აქვს რაღაც პირობები უნდა პირობები გაიმჯობესოს უნდა ცხოვრება მოიწესრიგოს და რაღაც აი ესეთ ჩახლართულ სიტუაციაშია იმ ვადაში რასაც თქვენ ჩაიფიქრებთ ამ ვარიანტზე არ იქნება აქტიური მოქმედება იმიტომ რომ აი თავის პრობლემებს ვერ აგვარებს Так ай моадис гашвлис შემდეგ თუ საერთოდ გადმოდგავს ნაბიჯს. Კი აუცილებლად გადმოდგავს ეს იმ ვადის შემდეგ, რასაც თქვენ შეიფიქრებ და შეიძლება ეს აქ უფრო უფროსი არკანები ამოვიდა და აქ უკვე შეიძლება წელიწადზეც იყოს ლაპარაკი. Da, არ იყოს რამოდენიმე თვეზე ლაპარაკი, მაგრამ აუცილებლად ეს ადამიანი, რაც აი თავიდან ოცნება ჰქონდა, რომ მოიწესრიგოს თავისი ცხოვრება, გაიუმჯობესოს მატერიალური პირობები. Რაღაცას მიაღწევს, თითქოს აი სამართლიანობა აღდგებაო, რაღაც რთულ სიტუაციაშია, გეუბნებით, ვიღაცა მანიპულაციებს ახდენს და ეს მანიპულაცია ბევრნაირი სახის შეიძლება იყოს და თითქოს სამართლიანობა აღდგებაო, აგვაჩვენებს უფროსი არკანები. Გაითავისუფლებს თავს იმ ბორკელებისგან და აქა უეჭველი არის ოჯახზე ლაპარაკი. Აი ოჯახში აქ რაღაცა ისეთი სიტუაცია, გაითავისუფლებს ამ ბორკელებისგან თავს და გადმო აქტიურ მოქმედებაზე უკვე გალაღებული, თითქოს აი სულს მოითქავს, რომ ყველა პრობლემას უკან დატოვებს, ის პრობლემები რითიც არ უნდა რომ შეგაწუხოთ ამ პრობლემებით შემოვიდეს თქვენს ცხოვრებაში და უნდა რომ ღირსი იყოს თქვენი და ღირსეულად მოვიდეს
Ai am probleme cu moa guarepsta, holod mașină, gad moa activur mocme de bază, da, gad mod gaus nabigeps. Risit salian didi suruili, acum agram situația drese seti conda, ahceri luba conda aseti rom, adam ien saps probleme, bid salian seriozul iogiah și da, amitom araulens tavis emoția stucuens mimart. Cargit ce mă cargebu? Kada videt meore variantaze, tema gvaqs ratkma unda gauziarebeli grznobebi platonuri siquaruli, krashi, rogorc chveni akhalgazdebi ezakhian. Vnakhot ekhla tkventan ra situatsia meore variantchi, vin gvestumra. Visa intereseps. Is adamiani, visat saum hrivat, etr pis rahdebat, kven shoris, saidani tsunobt ertmanets, an saertut ra shekheba gakvt am adamiantan. Ერთი წუთით შემოკარგებო აკრა ჩხუბზია ლაპარაკი. Vekitxebi karts ra shekheba gakvt am adamiantan zan utsnauri situatsia amodes chemukargeba ai shevetsdebi azri chamovaqalibo titkos iseti momentia tken am adamians araertkhel shekhvedril khart araertkhel ai chotakhnis natsnoboba ar gakavshirebt ar aris es tvkat akhali gatsnobili ik samsakhuridan an samezobludan an sadme socialuri kselidan შეიძლება სოციალურ ქსელზეც იყოს ლაპარაკი აქ, მაგრამ უფრო ეს ნაკლები სავარაუდოა. თითქოს ამ ადამიანთან, არ ვიცი, გაკავშირებთ რაღაც ესეთი ნაცნობობა, ან შემთხვევითობა, ან რაღაცა ჩხუბი ვიღაცასთან, რაღაცა უსიამოვნება. Აი ხა რა მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, შეიძლება ვიღაცა თქვენმა მეგობარმა ვიღაცასთან იჩხუბა, ან თქვენმა ნათესავმა, ან რაღაცა ესეთი გარჩევების მომენტი იყო თქვენ, შეიძლება რაღაც აი გაწევ გამოწევაც იყო ბიჭებს შორის და ძალიან შეგეშინდათ ამ მომენტში, რომ რაღაც უბედურობა არ მომხდარიყო. Da, am tkvens natsnobobas aqs ძალიან დიდი ხნის ისტორია, ასე ვთქვათ, და რომელიც აი თითქოს გადიოდა დრო, ეს ადამიანი იკარგებოდა თქვენი თვალსაწიერიდან, გადი მოვიდოდა ისევ, ნუ რაღაც ეს პერიოდულობით ისევ შემოდიოდა, გამოჩდებოდა თქვენს ცხოვრებაში, ნუ არა როგორც პარტნიორი, არა უბრალოდ რაღაც საერთო ნაცნობობა, ან რაღაც ისეთი გაკავშირებთ, ან მეზობლობა, ან არ ვიცი, საერთო წრე, ან მეგობრები ვიღაც. ამ ადამიანთან გაქვთ პერიოდულად შეხვედრები. Და თითქოს რაღაცა მოლოდინი იმისაც, რომ აი ერთი კიდე ვარიანტი შემიძლია წავიკითხო, რომ გაიცანით, თქვათ ორმა მეგობარმა ერთად, ან სამმა მეგობარმა, ნუ რაღაცა სიტუაციაში, ან დაბადების დღეზე, ან სეირნობის დროს. Და ამ რამოდე თქვენ მოგეწონათ, რა გაგიჩნდათ ის ემოცია, ის გრძნობა, ეს ადამიანი მოიხიბლეთ ამ ადამიანით, მაგრამ ამ ადამიანმა თქვენ არ აგირჩიათ იმ მომენტში, არ აგირჩიათ თქვენს მიმართ არანაირი ინტერესი არ გამოუმჟღავნები, აირჩია სხვა ადამიანი იმ მომენტში, თქვათ მოეწონა თქვენს გვერდით ყოფი
გოგონა, ან თქვენს სიახლოვეს ყოფილი ვიღაცა მეზობელი, ან ვიღაცა, ნუ მიმიხვდით რისი თქმაც მინდა, არჩევანი არ იყო თქვენ სასარგებლოდ, მაგრამ ეს ნაცნობობა პერიოდულობით გამოირჩევა. Თითქოს ისევ მოდის თქვენ ცხოვრებაში რაღაცა კონტაქტივით რაღაც გაქვთ შეხება, ნუ ისე ვიკარგება ეს ადამიანი. Თითქოს აი ეს არ არჩევის გამო და ეს მოლოდინი ჰქონდათ, რომ შეიძლება თქვენ აერჩიათ და ამჯერად მაინც გამოეჩინა თქვენს მიმართ ინტერესი თითქოს, მაგრამ ისევ აღმოჩნდა ილუზია და გულის ტკივილი თქვენთვის, რომ ისევ არ აღირჩიათ, ისევ არ მოგაქციათ ყურადღება. ძალიან საინტერესო გაშლა გამოდის. Რთული და საინტერესო. Ну, ისევ გადმომივარდა ჰაერის ხუთიანი, ხმლების ხუთიანი, აკ რაღაც აი თქვენს ნაცნობობასთან და თქვენს ურთიერთობაში აი ეს ამოსავალი წერტილი მინიშნებისთვის არის ჩხუბი. რაღაცა ჩხუბის მომენტში, რაღაცა ჩხუბის დროს გაიცანით. Ვინი ჩხუბა, ვისთან იჩხუბა, ვინ ვისთან არჩევდა საქმეს, ეხლა აი ამას რო დეტალებში მიუყვე ძალიან ძალიან გამიგრძელდება, მაგრამ ნუ ვის მინიშნება ვისთვისაც არის გამიზნული და დღეს ვინც ამოირჩიეს ტაროს კარტებმა ინფორმაციის გადასაცემად, ის მიხვდება რა ჩხუბზე მაქვს ლაპარაკი და რა გულის ტკივილზე. Კარგი, ვნახოთ ახლა საერთოდ როგორია ეს ადამიანი. სინამდვილეში როგორია? Ну, манипуляторыяс, манипуляციებს ხო არ იშლიან. Ох, ох. Ай, კონკრეტულად ხო ხუთი კარტი ამოვიღე, მაგრამ იმდენად მკაფიო სურათია აქ, რომ როცა ვარიანტებს მაშვები ხომი აღწერო, ეს შეიძლება იყოს, ის შეიძლება იყოს, აქ არ არსებობს ეგეთი რამე, გამორიცხულია. აქ ერთადერთი რაც შემიძლია წავიკითხო, ეს ადამიანი არის ძალიან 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 დიდი მექალთანე, მიაღწევს თავისას, თუ ქალს თვალი დაადგა და მოისურული, აი გაუჩნდა ახალი ინტერესის ობიექტი, ამოიჩემებს ვიღაცას, დაადგავს თვალს, ყველა საშუალებით, აბსოლუტურად ყველა საშუალებით იბრძონებს სისხლის უკანასკნელ წვეთამდე და ამ ქალს მაინც ჩაიგდებს ხელში, მაინც მიაღწევს თავისას და შემდეგ დაუნანებლად ტოვებს. Აი ესე მოკლედ შემილია ამ ადამიანის აღწერა. Თუ მინიშნება ვინმეს გეცნოთ და ყავთ ესეთი თაყვანისმცემის ობიექტი, ძალიან გთხოვთ დაფიქრდით საერთოდ რაში გჭირდებათ ესეთი ადამიანი. Თუ არ იცით მისი ამთვისების შესახებ, ეს იყოს თქვენთვის გაფრთხილება. Ამ ადამიანისგან არა მგონია უკვე, ნუ ფაქტი არის რომ მექალთანია. Და ნახოთ, იქნება წმინდა რამე გააჩნია, მაგრამ უკვე ნაკლებ სავარაუდოა ესეთი ტიპაჟი ადამიანისთვის. თქვენ როგორ აღგიქვავთ, რას ფიქრობთ თქვენზე, აი როგორც ადამიანზე, როგორც ქალზე? Როგორც ქალს ნამდვილად და როგორც გოგონას, როგორც მანდილოსანს ძალიან კარგად გაფასებთ, ხვდება თქვენს ღირებულებას, ხედავთ როგორც მიმზიდველს, ლამაზ გემრიელს, შეიძლება ეკონომიურათაც ასე თუ ისე თავის საკუთარ ფეხზე მყარად მდგომს. Ყოველ შემთხვევაში აქ არ არის ეს გაჭირვებული საცოდავი უიღბლო ადამიანის კარტი, აქ უფრო ყველანაირად ხელსაყრელი პარტიის თვალსაზრისით ესე აღგიქვავთ, აღგიქვათ, ნუ აქვს რა თქმა უნდა, აქვს სურვილი, მაგრამ არასერიოზულია ამ კარტების გამოძახილი.
ფიალების რაინდი, რა თქმა უნდა, არასერიოზული გრძნობა, არასერიოზული რომანტიკის და დროსტარების გრძნობა, მაგრამ რატომღაც ფიქრობს, რომ თქვენ ყავთ სხვა ადამიანი, არ ვიცი, სინამდვილეში არის თუ არა ესეთი ადამიანი თქვენს ცხოვრებაში, შეიძლება რეალურადაც არსებობდეს, მაგრამ ფიქრობს, რომ არის სხვა მამაკაცი თქვენს ცხოვრებაში. Კიდევ ერთი კითხვა ამ ადამიანის შესახებ. აი თქვენ რა უნდა იცოდეთ ამ ადამიანის შესახებ? რისი ცოდნაა კიდევ აუცილებელი? Unda იცოდეთ, რომ მალე თითქოს გაიგებთ ამ ადამიანზე რაღაცა ინფორმაცია, აი დღეს არიცით, მაგრამ მალე გასკდება თითქოს რაღაცა ინფორმაცია ამის შესახებ, რაღაცა საიდუმლო, რომელიც აი ამ საიდუმლოს თითქოს შებორკილი ყავს. აქ ერთი წამით თუ დიდი ხანი არ გინახიათ ეს ადამიანი და გაინტერესებთ, რა ხდება ამის ცხოვრებაში, საერთოდ რა ხდება, აქ არ არის გამორიცხული, რომ ან საავადმყოფოში იწვეს, ან იყოს თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებაში. Ara, უფრო აქ არის რაღაცა ესეთი ჯანმრთელობის პრობლემა, თითქოს ხელფეხშეკრულია რაღაცის თავისი ან ვიღაცის ჯანმრთელობაზეა დამოკიდებული, დღეს რაღაც ორი ვარიანტშივე ესეთი რაღაცა მინიშნება იყო. რატომღაც ძალიან კატეგორიულად მალავს და არ უნდა რომ ეს ამბავი გასკდეს, აქ შეიძლება თვითონ რამე ჯანმრთელობის პრობლემა ან მის ძალიან ახლობას ვიღაც ადამიანს და აი ამით ხელფეხშეკრულია, იძულებულია რომ იყოს მასთან. Tu didi khani ar ginakhiat da gainteresebt, a esti ragatsa unda itsodet mis shesakheb. Rasats zalyan sagurdagulot malavs, titkos ai am saidumlot ro inakhavs ai am ragats informatsias, titkos es informatsia ragats avantqopobastan tsoliari adamiantan aris dakavshirebuli, kho? 4 კედელს შორის ჩაკეტილ ადამიანთან დაკავშირებული, რომელსაც არ აქვს გადაადგილების და მოძრაობის საშუალება. ხა მართალია, სამართალი არ ამოვიდა ამ შემთხვევაში, მაგრამ იმდენი კარტი მიუთითებს ამ ჩაკეტილობას, რომ აი რატომღაც გონია, რომ შეიძლება სასჯელ აღსრულების დაწესებულებაშიც კი იყოს და შეიძლება პირველიც არ იყოს ეს მისთვის, იმიტომ რომ ძალიან კომფორტულად გრძნობს თავს. Და იმედი აქვს, რომ მალე ამოძრავდება, ასე ვთქვათ, მალე გამოვა ამ მდგომარეობიდან. Კარგი, მოდით ახლა ავიღებ ისევ ორაკულს და ვნახოთ ეს ადამიანი როგორც ქალზე რას ფიქრობს თქვენზე. კიდევ ერთხელ, ნუ ზოგადი წარმოდგენა ვთქვით და აი თვითონ როცა მარტო რჩება თავის თავთან და თუ ახსენდებით ან იმ შეხვედრების შემდეგ, რაც დროდადრო პერიოდულობით გაქვთ რაღაცა შეხების მომენტი, აი მაშინ რას ფიქრობს საერთოდ თქვენზე? რადგან გაშლის თემა გვაქვს ცალმხრივი სიყვარული, ასე ვთქვათ, კრაში, პლატონური სიყვარული, გაუმხელელი გრძნობა. ვნახოთ ახლა ეს ადამიანი რას ფიქრობს ზოგადად და თუ რამეს გრძნობს თქვენს მიმართ, იგივეს თუ გრძნობს და ფიქრობს თქვენს მიმართ. Ну, ара, чему карго? Ай, як საერთოდ ეხლა დღესდღეობით რომ მოგატყუოთ, რომ რაღაცას ფიქრობს თქო და გაგამხნეოთ და გული გაგიმაგროთ და არ იქაი, ну, არ მიყვარს ესეთი რაღაცეები ჩემ წესებში, არ არის ეს, მე რასაც დავინახა, უნდა ვთქვა ის ტარო გაშლები ზუსტად იმისთვის არის, რომ ადამიანს დაანახოს სიმართლე,
დაეხმარო სწორი გზის მიგნებაში. Gauzio, Martla, Girseuli, Samsahuri, Dara, Isero, Quelaperi, Cargimokwe, da, Quelaperi, Rogurz Gindode, Siseșia, Trialo, da, Cargiam, Bebi Mokwe, da, Arika, Isem Taude, Rogurz Indurke, Noșio, Arikneba, Ese, Imitor, Mama Damians, Mere Arvici, Arikneba, Mama Damians, Serto, Tarana, Ir Pikri, Arga, Acni, Aihlam, Concretul, Ataian, Periocit, Quensmi Mart, Pirikit, ძალიან განიცდის იმ მარტოობას, იმ სიტუაციაში, რაშიც არის და ალბათ შეიძლება კომენტარებში აღმოჩნდეს, რომ მე ვიღაცის სიტუაციას აღწერ კონკრეტულად და კომენტარებში გოგოები გვიყვებიან ხოლმე თავიანთ თამბებს. ამ ადამიანს მართლა აქვს რაღაცა სერიოზული პრობლემა. Da, ეს პრობლემა რატომღაც აი თითქოს თავის დანაშაულთან არის დაკავშირებული, არ ვიცი რა გააკეთა, რა ჩაიდინა, აი აქ ამოვიდა მელია და თანაც ნიღბით. Ну, აი აქ რა ფიქრებზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, გამოუვალ მდგომარეობაში, ძალიან ნერვიულობს და ეს არის როგორ გადავთარგმნო ქართულად ერთ ელემენტ. Საერთოდ ყველაფრისგან და იმ ადამიანისგან გარიყვა, ასე ვთქვათ, გარიყულად ყოფნა, მარტო ყოფნას ნიშნავს ეს კარტი. Ну, აი რაღაცა ისეთ სიტუაციაში იმყოფება, რომ თან მითუმეტეს, აი თავის საქციელების, თავის საქციელისაც თითქოს ცხვენია და ზუსტად ის საიდუმლო, რაც ამოვიდა აი აქ. Ცოტა ხნის წინ რაზეც ვილაპარაკე, რაღაც საიდუმლოს გაიგებთ მეთქი, რომ ძალიან ძალიან არ უნდა რომ გასკდეს ეს ამბავი და გაიგონ, შეიძლება რაღაც ისეთ დანაშაულს ეხება, ისეთი რაღაც აქვს ჩადენული, აქ მელი არ ამოდი, შეიძლება ან თაღლითობა, ან რაღაც ან მოპარვა ქურდობასთან იყოს რაღაცასთან დაკავშირებული, რომელიც თვითონაც იცის, რომ ეს ძალიან სამარცხვინოა ეს საქციელი და აი ამის გამო კიდე რაღაცა პრობლემებიც ჰქონდეს, არ ვიცი, ჩემოკარგებო. Საერთოდ ისე კარ გოგოებსო, ცუდი ბიჭები უყვართო და რაღაცა მგონი მსგავს სიტუაციასთან გვაქვს აქ საქმე. ხუთოსნებსო ცუდი ბიჭები შეუყვარდებოდათ ხოლმე და ხულიგნები. Და ეს მე მგონი პირველი შემთხვევა არ არის მის ცხოვრებაში, რაც სიტუაციაშიც ახლა იმყოფება. Კარგი, ვკითხოთ, აბა თუ რამე გრძნობა გააჩნია, რას გრძნობს თქვენს მიმართ? Არა, ჩემო კარგებო, აქ გრძნობაზე არ შეიძლება ლაპარაკი. Შეიძლება რაღაც ერთადერთი რაც თქვენზე კიდე შევეკითხები, ხა ერთი ორ კარტს კიდე დავამატებ, მაგრამ აი აქ ამ მომენტში აქ მარტო თავის თავზე ფიქრი და აი ძალიან იშვიათად რო ეს კარტი ხა ყოველთვის უფრო გრძნობას და ემოციებს გამოხატავს, მაგრამ აი ამ ვარიანტს სხვანაირად ვერ წავიკითხავ. თავის თავშია ჩაღრმავებული, თავის ფიქრებშია ჩაგრძნობებში ჩაღრმავებული და ფიქრობს სამართალზე, რომელსაც აი სამართალი და თან ძალიან ძალიან მალავს საიდუმლო. აქაც საიდუმლო ამოდის, არის თითქოს მარტო, ძალიან განიცდის. Და რაც თავარია, რომ აქვს დანაშაული შეგრძნება, სიცხვილის შეგრძნება. Ну, აქ რაღაცა დანაშაული ჩადენილი ისეთი, რომ ძალიან სწვენია, რომ ეს ამბავი გასკდეს და გაიგოს საერთოდ ყველამ, თქვენ, თქვენს გარშემო მყოფებმა, მის ნამეგობრებმა და ასე შემდეგ. Არაფერი, ზუსტად აი თურქულიდან თუ გადათარგმნით ამ სიტყვას ჰიჩლიკ და ვინც იცის თურქული, მყავს გოგონები გამომწერები, რომლებიც ჩემსავით თურქეთში არიან ან იყვნენ თურქეთში და ესმით ესენა, ჰიჩლიკ ნიშნავს არაფერს საერთოდ. ელოდება განთავისუფლებას, ელოდება გზას. აი თვითონ ორაკულის ნახატიც თითქოს აი აქ გისოსებია, ნუ მართალია ფანჯრის ისინი აქ ჩარჩოები, მაგრამ
asociațiile actamu care de boli am carte bisactera gisose psihmit titcos schorebas danebda droz danebda da picrops ai tavisi maze picrops ar tucansi mart gudzunoba ar gaachnia da ar uci ca ramdenat mizan shetsonili ikneba kidev kitkhoro saertot mokhmedeba ikneba tu ara am adamianis tucansi mimart nu raki tkvit ro bolo kitkhvas amas davsvaudit da iqos ase dro tkven titon chaifikret chemokargebo. Nu ceai picret ძალიან დიდ ვადას, ceai picret maximum sa ori dan extrem de maximum suizahi, șegelia taita, nu, tot arealul idroe, bicro, situații mihedit, gamom dinare, pu, ameriena. Situații dan gamom dinare, vadat quentiton dat quit, magali tata, realul osro, hoale, da zecat, da, ert cu iras, nu ceaut caut. Dacă ți realuri, vada, ceai picret, raime, activoba, tu ikneba, tkveni misamarti, tam adamianis mkhridan. Adamian, saertut ai, nu, gaurkovel, gomare ubașia, tuiton, ragața, gada sa tsuite ilebak, misa rebi, prostot, gamo saval, sedzeps, ragața ai, agresivul ataris, gantzobiliș, sačhubrat, șemza de bulit, titkos, ragața, bzola sapireps, gegmepsi, aksocne vepsi, a kesarana, el mokmende baziar la parakops, da mitome, da saia mis șemdek, rad zgrdznoba. Zeu kithet da pikreb zeu kithet ro aris zalian seriozul problemebshi irikit qavs vigats iset taqvanis tsemis obiekti sheileba i zalian ro izidavs da titkos imaze akcentirebuli ro dromova da is khali sva moinadiros. Magram, ak aris kidev erti situatsia, ro tkven absoluturat su sva adamiani unda shekhvdet. Tkven chovrebashi modis zalian kargi shansi, gainteresebt iseti adamiani, romelsats tkventvis aranairat bednierebis mocema ar sheudzlia. Modis adamiani, sva adamiani tkven chovrebashi da zalian aktivurat da zalian male is adamiani daivitsqet is tkventvis არაფერი სიკეთის მომტანი არ არის და არც ფიქრობს ესეთ რაღაცაზე. Ყავს ვიღაცა ახალი ობიექტი, ასე ვთქვათ, მიზანი, ახალი მსხვერპლი, ჩაფიქრებული. Თქვენ ცხოვრებაში შემოვა სულ სხვა ადამიანი, ძალიან აქტიური ადამიანი, რომელიც ამ მომენტში არის მარტო, მოდის ძალიან დიდი სიყვარულით და მოდის იმ ალბათობით, რომ აი ყველანაირი კარტი მიანიშნებს იმაზე, რომ ეს ადამიანი შეიძლება მომავალში გახდეს თქვენი მეუღლე, კანონიერი მეუღლე და იყოთ ამ ადამიანთან ბედნიერი ადამიანი, რომელიც გონებით ხენძღვანელობს, ცოტა შეიძლება ხისტი, გარეგნულად თუ აღწერთ, ჰაერის მეფეები არიან თხელი, უფრო სპორტული, მაღლები და წაბლისფერიან შავგრემანები. Მოდის სიყვარულით ძალიან აქტიურად, მოაქვს თქვენთვის ძალიან დიდი შანსი ბედნიერების, იმედია ხელიდან არ გაუშვებთ და ეს თქვენი პლატონური სიყვარული და ასე ვთქვათ ტრფობის ობიექტი დარჩება იქ სადაც არის და იმედია დარჩება პლატონურად და მე გაგეცინებათ დრომოვა გაგეცინებათ იმ გრძნობაზე რასაც ამ ადამიანის მიმართ განიცდიდით. გელოდებათ ახალი ადამიანი, ძალიან მალე გამოჩნდება თქვენს ცხოვრებაში, იქნებით ბედნიერი თუ ამ შანსს ხელიდან არ გაუშვებთ.
Aserom, da, picărdit, vistuisat, nacnubia situația, mehoveli vesiketes gisurept, gisurept, ceșmarit, sicuarulis paunas, namduli bedniere vispaunas, dresamit, kemșui dobebit, momoval, șehoveli ramde, ce mă cargebu.